Minerali, romelici, nakle bobam, didi probleme bishele, bashekuna, ceni organism. Ormoci procenti dahlobit, musakleoba aris, deficit, anu nakle boba. Diehme gobrebo, magneziumi, colamici, magneziumi. Magram, colaje saciro mineralia, magneziumi megobrebo. Magneziumi, roca cava, deficit, amace uzlia, diabeti, gulis probleme bi, stresi, ઉજીલોબ કુંથેબિસ પ્રોબ્લેમી એર્થિર્થી મેગ્નેશિયમિસ બ્રાલિયા દગિસ વિદ્યોશી સિમ્પટોમે બી બુને બ્રિવિશાશવાલેબિત માગિસ કુર્નાલોબા રોગર્ગા આગેતો રોએસ પ્રોબ્લેમે બી આરી મેગોબ્રેબો મીનાખિયા કોયલા અમાપારાતી દાદિસ ગાચિતલેબુલી વાઈમે ચનેવા માખ ચનેવા માખ ચનેવા માખ ચનેવા શેઇજલેબા ઇકો મેગ્નેશિયમિસ ડેફિસિટિસ દ્રોસ મેગોબ્રેબો રોચા મેગ્નેશિયમ યારિસ દાબાલી ჩვენი სის ზარგულებში დაიწყება კალციფიკაცია, ანუ კალციუმი იწყება მომატება ორგანიზმში, მაგრამ ეს კალციუმი კალციუმმა არ იცის ად უნდა დავიმატოთ. არ დაждდება სადაც ჩვენ გვინდა. დაждდება ჩვენი თირკმელებში, დაждდება ჩვენი ზარგულებში. მაგნიუზიუმი როცა წავა ძევით, ჩვენი სის ზარგულები იქნება რბილი და ძნევის პრობლემის მოგვარება შეიძლება მაგნეზიუმის, ანუ მაგნეზიუმი დეფიციტიც რო გავაკმაყოფილოთ. არ ჭირდება ძნევის წამალი პირდაპირ და ეს აპარატიც არ დაგჭირდება. ჭირდება მარტო მაგნეზიუმი. მუცელში როცა კეთდება ბავში, ანუ გულამდე რომ იდის, გული რო კეთდება. დარტყმა რო იწქებს გული და სანამ ადამიანი მოკვდება. გულის დარტყმა pacemaking მეგობრებო, ანუ რას იკონტროლებს იმ დარტყმას? დარტყმა აკონტროლებს მაგნეზიუმი მეგობრებო. დაახლოებით 200-ზე მეტი ფერმენტები როკედება ჩვენი ორგანიზმში, მაგას პირდაპირ აკონტროლებს მაგნეზიუმი. გულის არეთმია მეგობრებო, არასორი გულის დარტყმების ერთ-ერთი ბრალია მაგნეზიუმის დაბალი დონე. Da, kide problem rari megobrebo itsi, magneziumi sitskhlis analizit veradros ver gaigebs. Imito sitskhlshi dakhlobit 1-2% ia marto magneziumi. Magneziumi aris tsveni ujredebshi. Ujredebi cell ro aris. Ik aris tsveni magneziumi. Ase gi ra gamovida ori problema. Magalitsneva da gulis aritmia, arastori dartkma. ორი სიმპტომი თუ გაქვს, კავშირი შეიძლება იყოს მაგნეზიუმი. კიდე მეგობრებო, თუ ხარ თელი დღე დაგლილი, დილით ადეხი, მაგრამ кайგუჯე დაგლილი. სიმპტომი კიდე არის პეხების კუნთების, რა ქვია ქართულად, ანუ კუნთი რომ მოიჭიმება ღამე, ტკივილით რომ кайგუჯებს უცბად. და პეხის ძირი რო არის მეგობრებო, ხუსლი. ხუსლის ტკივილი იცის მაგნეზიუმის დეფიციტმა. ანუ ნებისმიერი ადგილზე კუნთის პრობლემა. შეიძლება აქ სახეზე ხანდახან აი ისე რო თამაშობ. ნებისმიერი კუნთი, აქაც კუნთია. ეს რო თამაშობს გინდა ფეხზე ან ტკივა კუნთების არ ვარჯიშობს, მაგრამ ვითომ ივარჯიშია ესე კუნთი ტკივა. მაგნეზიუმის დეფიციტის ბრალია. ადამიანი როცა არის ეზაქიას დეპრესია მაქვს, დეპრესია მაქვს, სტრესი მაქვს, სტრესი და დეპრესია. იმ შემთხვევაში 90% შანსი არის აქაც მაგნეზიუმი, ერთ-ერთი მინერალი მარტო რო არის, მაგისი დეფიციტია. მაგნეზიუმის დეფიციტის გამო მეგობრებო 50%-ით უფრო მეტი გაიზარდება შანსები ადამიანი მომავალში ან ინსულინის რეზისტენტი გახდე ან პრედიაბეტი ან დიაბეტი. ესე იგი რა გამოდის? სტრესი, უძილობა, გულის პრობლემები, წნევა, კუნთის პრობლემები, ინსულინი, პრედიაბეტი, დიაბეტი. რამდენი პრობლემის ერთ-ერთი ძირზე შეიძლება იყოს ერთ-ერთი მარტო პატარა მაგნეზიუმი. მაგნეზიუმი დეფიციტი რატო გამოდის? ადამიანი თუ ალკოჰოლზე ადამოკიდებული. ბევრი ალკოჰოლი რო სვამს, იკარგება მაგნეზიუმი. მეორე, ეგეთი ბავშვები, ახალგაზრდები და მოკუცები, რომელიც რეფინირებული ნახშირწყლები, ცომეული,
კაბილეული ბევრი ჭამს და ბოსტნეული საერთოდ არ აჭამს. ეგეთი ადამიანზე ბევრი ჩანსია, რომ მაგნეზიუმის დეფიციტი ადამიანი ვისაც აჩუქებს irritable bowel syndrome-ს. ანუ ჭამის მერე პირდაპირ მიდიან კუჭზე. დაირია, ანუ კუჭის აშლა. იქაც დიდი ჩანსია მეგობრებო, რომ დაიკარგოთ მაგნეზიუმი. როგორ უნდა მიიღოთ მაგნეზიუმი, რომ არ დაგჭირდე კაფსულა? არსებობს ორი რამე. ერთი გზა არის კაფსულები, ერთი გზა არსებობს ბუნებრივი საშუალება. როგორც ყველა ვიდეოში ვეუბნები მეგობრებო, საჭმელი ჭამამდე ჭამე ბოსტნეული. ანუ თუ ბოსტნეული ჭამე თქვენი წონის გამრავლებული 5 იმდენი გრამი, ცხოვრებაში არადროს არ დაგჭირდება მაგნეზიუმის კაფსულების დალევა. ბოსტნეულში შედის მწვანე, ფორთოლიანი ბოსტნეული ყოველდღე ჭამე. ეს ერთი. კიდე რაში შედის? შავი შოკოლადი, ნუში, ნუშზე მაქ ვიდეო, ბანანი, ავოკადო, ჩარხლის ფორთლები, გოგრის თესლები კიდე. ეს არის ბუნებრივი საშუალებები. ყოველდღე ჭამე ეს რაღაცა და არადროს არ იქნება მაგნეზიუმის დეფიციტი. თუ ფიქრობს ეს ჩემთვის ძნელია, მაგას ვერ დავლებს ან ვერ შევჭამ, გამოდიხარ მეორე საშუალებაზე. მაგნეზიუმი დანამატები. მაგნეზიუმი გლაისინეთ არის ყველაზე სტრაფად, ყველაზე მეტად რო ითვისება ორგანიზმში. იქიდება სხვადასხვანაირი მაგნეზიუმი. ყველაზე მეტად სტრაფად მიდის, ანუ ჩვენი სისხლიდან და მეორე უჯრედამდე მაგნეზიუმის დეფიციტი. უფრო სტრაფად თუ გინდა აწიოთ, მაგნეზიუმ გლაისინეთ არსებობ. კიდე არსებობ ბუნებრივი საშუალება მეგობრებო. სპირულინა თუ გაგიგია. მორინგა აიურვედული ბალახებია. სპირულინა არის მეგობრებო წყალზე ზევით პატარა ბალახი თუ გინახია. წყალი გაჩერებული როცა არის, ზევით არის მწვანე რაღაცა ფენა. ძალიან სასარგებლოა ადამიანის ზამთრობისთვის. კლოროფილია. იგივე საქმეს აკეთებს, რომ მაგნეზიუმი დაამატო ბუნებრივად. არჩევა თქვენია. გინდა ბუნებრივად დაწიეთ, გინდა დანამატით. მაგრამ მაგნეზიუმის დეფიციტი არადროს არ შეიძლება. ყოველთვის იგავი ზამთელი და ბედნიერი. თუ მოგეწონა ინფორმაცია, გააზიარეთ მეგობრებში.